დღე მშვიდობის ხალხნო, გაუმარჯოს, როგორ ხართ? რაო, ლამაზო, აბა რამდენი 2 4 6 8 10 ყველანი ადგილზეა, ქათმიც არ გავამიშვია. ხედავთ როგორი საზღარი სიცხეა. მზეს არ ვამბობ. საზღარია თქო. იმიტომ რომ მერი ახლა უმზეობა დაგვეწყება. აბა თქვენ ეს რას ვეძებ? არა, რეებს. თქვენი აზრით რეებს ვეძებ. კი, სწორად გამოიცანით ნამდვილად. ეხლა რატო ვარ კურდღლებთან? დედა კურდღელი, დედა კატა გამოვიდა და არის. აბლაბუდიანივით. და ვიფიქრე აქ შემოათრია მეთქი. მაგრამ არა. წეღანი კაც ვიყავი, სადაც თავიდან წაიყვანა და რო უყუე, ხო იცით, მაგრამ არც იქ არ არის. ეხა მივხედავთ იმისა, რომ საშინად მაგრად მეზარება. მაინც უნდა გადავიდე იქით კიდე. აბა ჯერ მოდი აქაც ვნახოთ. ბავშვებო, აქ ახართ? ახ, ხმასაც არ იღებენ ხოლმე. აი ისე როგორც ხთმები ნახეთ. ფისო! ერთი თვისები არიან. რაღაც დაათრევს წინ და უკან. აბა ჩვენ კაპოტებს გადავხედოთ. ყველაფერი ადგილზეა და არაფერმა არ დაიბრუხუნა. არა, იდეალურად გამოიყურებიან ჩემი წლევანდელი ნაშრომი. ამ თმებს დავივარცხნე შორე, ხო დაიცა იგივე მაგ შეკრული, რომ ღერისა, აი ჩამომოარდა ღელი, ეხლა რა მიშარი ვეცე და მოვიგლიჯო. ორი წუთი მოგხედავთ თქვენც. აბა ერთი აქაც მივიდე. არა მგონია აქ რამე იყოს, მაგრამ რა ვიცი. იქ ნახეთ პატარა კვერცხი და აი. არა, აქ არა. დილას აი ეს ადილები, დილას კი არა. აი ეს ადილები ყველა გავრეცხე. ეხლა კი მშრალია უკვე და გადავაფარებ აქეთ ესენი სულ. აი ეს ერთი ღა დამრჩა რა და ესა, ერთი კიდე აბანო ისა, სარეცხის მანქანასთან გდია. ფისო, სად გყავს ბავშვები? ეხა ის მიიღებს. ბუერა, შენ სად იყავი? ძალიან ცხელა. აგე ხალხო, რა ლამაზია უყურეთ. აი ესეთი კარია. ძალიან კაი. ძალიან. აი მე ცხელა საშინად ხალხო. ჯერ რომელი საათია 11 ალბათ და რა იქნება მერე. მაგრამ კიდე კაი არაფერი საჭმელიც კი არა მაქვს გასაკეთებელი. ძალიან მეზარება ხა ეს რაც ვაკეთებ, მაგრამ მაგათი დატოვება მასე არ შეიძლება დაიხოცებიან. დებილია ეს სად დაყავ. ეხა უკვე იცი რა დროა აქვთ, რომ წყლის დალევაც უნდა დაიწყონ. დაეგახრიოკებულ ადგილას. რა წყალი უნდა დალიონ. აი ეს არის რაშას ნაწვალევი. კიტრი ორჯერ თუ სამჯერ დათესა და რაღაცა მაიმუნობებია ამოსული. და მერე ვიღაცა დეგენერატი დაწერს, რომ წყალს რო უშვებენო, ნუ რწყავთ. არ ვწყავთ ხოლმე, აი ესე, აგე შლანგი, აი აქეთაც არის. აი ესე გამოწევენ და ცოტას ძირში ვუსხავთ. აბა ერთი მაინტერესებს. სოფელში, რომ ადამიანი ცდილობს, რომ ელემენტარული შენი საკუთარი ქონდეს რაღაცა და ვიღაცა დეგენერატი დაწერს, რომ ნუ ანუ ხო მესმის, რომ როცა ადამიანს დასალევი წყალი და სახმარი წყალი არა გაქვს რაღაცა და არის რომ გაშვებულები აქვთ. და არ უნდა გქონდეთ მართალია. მაგრამ ესე რომ ცოტა წყალი მიუსხარო ელემენტარული პატარა ბაღის მოსავალი არ გააუბედურო. რავი. წესით მასეთ ხალხი კი არ უნდა ისაქნან, უთხრან რამე. აი ვინც გითხრა 24 საათიანი წყალი გექნება თუ აი იმათ. სოჭიკები ხო დგა ჩართან. გადავიხდით. ყველა მაგას ითხოვს, მაგრამ წყალი არ არის. აი აქ არის. აქ იყვნენ მაშინ ის კნუტები. მერეს ხო მივანგრიე და მოდალაშამ გადავიტანეთ და აი აქ იყვნენ რა და არ ჩანან ეხა რომ ვიფიქრო რომ კიდე შეიძლება აქ იყვნენ თქო. მაგრამ ფაქტია სადღაცას წაიყვანა. და როგორ მინდა მაგრამ მივასიკვდილო. ხმასაც არ იღებენ ახლა. რომ იფიქრო რომ არ წავტყავდია ეგ სადმე. ოდნავ რომ დაიკნავლო რომ იცოდე რომ აქ არიან და რაღაცა მონახო, მაგრამ არა. დილას რომ გადამაველი აი იქ იწვა და ვიფიქრი აქ იქნებიან მეთქი, მაგრამ არ არიან ფაქტია და ნეტასაც წაიყვანა სხვაგან. ხო და ეხა წყალი უნდათ მაგათ ნენელა დაიწყებენ წყლის დალევას და აი ეგ რა წყალი უნდა დალიო ნახე რას როგორ არის გაუბედურებული აქაურო ეს ნატვრის ხია. არა ტყუილა მივდივარ და ტყუილა უმოძრაობ საერთოდ აქ. ყოველ დილით აი გადმოდის ხოლმე ჩამკვდარი არის რომ აი ეს მოთოხნოს და რაღაც წელს ესეთ რაღაცებში ვერ ვეხმარები საერთოდ. მედია მოვა წყალი, იმიტომ რომ აი შეხედეთ უყურე. ეხა იმას ცოტა წყალი თუ ძირში არ და ეს დღის განმავლობაში მზე ესა დღე არა, საღამოს. დღე უარესი მოუვა. თუ არ და ესხა. აი ეს რაც იწვალეს. იქნება წყალში ჩაყრილი. ვაი დედა, ძალიან ცხელი. გადმომყვა, მაგრამ ბოლომდე არ მომყვა. მაგრამ ნაც არა. სადაც მივდიოდი, სულ ყველგან მომყვებოდა. ეს ჩხავანა არა. მომისმინე ერთი ვაჟბატონო შენ. მისმენ? ჩემო ლამაზო. ერთადერთი იმაში მაინც გაუმადექი, რომ წამოდი ბავშვები მომაძებნინა, სად წაიყვანა დედა შენმა. წამოხვალ? ჰა? შენ ახო აბა მე? ადექი სად არიან ბავშვები ნახე. ადი, ძროხა, ადი. აი მე რა კარგია, იცი რა რბილი არის. აი ესე მიჭუჭნე, მოჭუჭნე და დააგდე, მიჭუჭნე, მოჭუჭნე დააგდე. ეს დებილი, არც თამაში იცის და არც არაფერი, ესეთი ძროხა ეს. შენა კი? უკაცრავად პლაჟზე ბზანდებით, ჰა? რა არის? სად იყავება? ანალიზი ავიღოთ, ეს არის რა? ეს არის კიდე აბლაბუდები. სად იყავი, ჩემო ლამაზო? ბავშვები სად და ყარე? ჰა? წამოდი მოვძებნოთ, ცოდვები არიან, დედი. წამო რა. წამო ჩემო მშვენიერ, როგორ გასუქდა ეს ძროხა, ძროხა. ძროხა, მოიცადი, მომოდოტრიალდი, მოგაცალო ესე. ნეტა სადაყა. მართლა მაინტერესებს. ეხა ყავის წყალი ამედუღდა და გუშინ ყავის დალევა ვერ მოვახერხე. ცოტაც მეთქი და დაღამდა. ღამე კი ყავას აღარ დავლევდი, ისედაც ჩემი გამჭირვები. ვაიმე, აი სიცხეს თუ გადავურჩი დღეს, კაი გოგოები ვიქნებით. დავყარაულები ფისოს და ვიპოვე. ხო იცით, იმასე არ გავუშვებ. ვიპოვი სად წაიყვანა. იქ აშკარად არ აყავ. შორე მეზარება ჩაყარა რა გეხვეწე. ეს ერთხელაც აიტანა. ეს შევდგათ. ლუდის ჭიქა შევიდი დავლიე. შვენივრად ერთი ბაკარი და დავიძინე. აი ეგრე. მოდი, არ დამეპნე. ვიცი როგორ შეგრძნება, მაგრამ თუ დროზე არ დავჯექი, წავიქცევი. ეხლა მე თუ დღეს კიდე დავლი განა იმ ბაკალს ავსვავ ხახ ერთი პატარა იმას და ჭიქას და ვიჭველი გაბრიელი ნაბეღლავით დაიბადება. ნაბეღლავით ბავშვი. ოი, წინაზე ხო იცი მუკბანგი რომ მქონდა შოკოლადების. რა შოკოლადიაო? აი ეს არის. გავიტანოთ. მოდი ეს ორმაგი მაიკავ და აი ეს დავყრი რომ ტელეფონი წავიღო. ხანი ყავს დავლე და მერე გამოვშვებ ქათმებს რა, საერთოდ არ არის პრობლემა. ვინ არის? რაც არ ეკავდა? ივანეს გამოცდა რო ჰქონდა, ჩემი კლასელები იყვნენ შეკრებილები ტყეში. საღამოთ ეხა გან არ შემეძლო წამოსულიყავი, მაგრამ ესა ვეღარ. ტყეღრე ვეღარ. ამჟამად ვერ ვისვენებ, ხო იცით, თუ ვერ მივეყუდე. რაღაცა ვერ მოვერგე. წყალი არ გაქვს? მოიცადეთ ჩემო ლამაზო ეხლა. ხო და ეხლა ველოდები სურათები ჩაყარონ რომ დავათვალიე. მიხარია რომ აქტიურობენ და შეკრებებს ახერხებენ. აუცილებლად მეც მან ვიქნებოდი. ეს სიტუაცია რო არა. აჰა, ჩემო ლამაზო და მერე წავიდეთ ბავშვებს მოვძებნოთ, მით. ვაიმე დედა რაც ხელა ეხლა წამს მზია ჩასული და სულ ესე რო იყოს რა მაგარია. მართლა მაგარი იქნება ესე რომ. დღეს ჩემი საქმე რა არის იცით? არაფერი. სავარაუდოდ მე მგონი თმები ნახეთ. ეხლა რო ცხელა დავარცხნაზე აღარ უნდა იწვალო, ხო გე? როგორ მაქვს აწეწილი. დაიბან თუ არა გემონა შეიკრა. ხო და რას ვამბობდი? სანამ დაგემშვიდობებით. დაამთავრა მასწავლებლები ოფიციალურად მორჩა. დღეს არის 4 ხო? 5-6 სამ დღეში აქვს ინგლისური. მერე აქვს მათემატიკა და მორჩი მოკლედ და ისე რომ შეიძლება დღეს დაიწყონ გიფსოკარდონის არა, უფრო იმის სტეკლოვატას რო ეძახიან ბუბკის ჩადება ჭერში და გამაგრება და მერე ბოლოს უკვე ის. დაიმტვერება ისევ რაღაცეები, ოღონდ მგარეთ, მაგრამ გუშინ რაც იყო ეგეთი რამე აღარ მოხდება. გუშინ იყო ვაიმე იტირებდით, გეფიცები, ეხლა უნდა ვნახო ნატოს რომ ვიდეო გაუგზავნო და გადმოვიწიო და ჩავაგდო. აიმე, იტირებდით, იმიტომ რომ მე, უი, კონფეტი დამრჩა. იმიტომ რომ ვიტიროდი. არა, არა ვტიროდი, მაგრამ ეს შევეგუე რომ მაინც უნდა გამეკეთებინა. ნელა-ნელა გავედი ბოლოში. არ დამზარებია, მაგრამ დავიღალე. სიცოცხლის თვალები რო გაქვს შენ, ფისო. იცი რა საიზღარი თვალები აქვს? ო, რაღაც დაიძრა. გაჩვენე. ყვითელი თვალები აქვს, ხანდახან მომწვანო. და რო გიყურებს, იმას კიდე რა გძნობ რომ შენ გიყურებ, გიგონება შიგნით იყურება სადღაცას იყურება შიგნითო. წაველე ხარ ხმობა თუ ვიპოვი გაგაკებინებთ. აბა წავიდეთ სამძებრო ოპერაციაზე. წყალი დალია ქალბატონმა და წავიდა. სად წავიდა? იქ არის. აი მე ოღონდ მზე არ გამოვიდეს რა. ეხა ის გადავა უკან. ვაიმე რა უკან სადღაცას იტენება ხალხნო. მან ქათამი კვერცხსაც დეებს ხოლმე და მან დაყავა არ გადამრიგ. დედი აქ არიან? ბავშვები მან დაგყავ? აბა. ვაი შენ შემოგევლე. ჩემო ცხოვრება რას აკეთებთ დედი აქ აჰა. შვილო, როგორ პატიოსნად გაისავქენი, როგორ აი უნდა გაგდებირადე, როგორ ჩაუშვებს ხოლმე თავის თავს. ჩემი გამიშვი ავიყვანო ბავშვი, ვაიმე, აი არც კი გცხვენია რა, არც კი გცხვენია. ესე იგი ბავშვები პატიოსნად მყავდნენ ტახტზე და სად მოიყვანა? მოდი დედას პატარა. სად მოიყვანა სკლინტებში ხალხნო? მოდი დედასი. რა ღავქნა, სად დაგაყენათ ჩემო ცხოვრებები? ბაბო როგორ გივლიდათ? აქა ვარ დედას ლამაზო. ხო იცი ყველგან გიპოვით რა. ვაიმე რა ღავქნა. არ ჩავარდე, მოიცადე. აი ახლავე დედი გაგასუფთავ, სად მოგიყვანათ ამ დეგენერატმა? მოდი როგორ მეფეებივით გაგზარდათ ბაბომ და წამოდი ხა. ჩქარა. მოიცა ჩემო სიცოცხლე. ვაიმე როგორ გამიხარდნენ ჩემი პატარა ეკლერები ვიპოვ. წამო გოგო, წამო, ბავშვები მაღლა ამყავ, წამო. წამოდი. აჰა, ესეც ესე. ავადავლებთ.